ხორავას ქუჩაზე მოკლული მოზარდების საქმეზე პარლამენტის საგამოძიებო კომისია მუშაობას ასრულებს. 3 თვის თავზე კომისიის წევრები ევროპული საქართველოსთან აქვეყნებენ დასკვნის ნაწილს, სადაც დიდი ყურადღება ეთმობა სკოლებში სისტემურ პრობლემებს. ჩვენ დღეს ამ გადაცემის დასკვნით ნაწილში ვსაუბრობთ ზუსტად იმ საგანგაშო სტატისტიკაზე, რომელსაც კომისია დაეყნოდა, როგორც ირკვევა ბოლო წლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით მოზარდებში გაზრდილია აგრესიული ფონი. აქ შეიძლება იგულისხმებოდეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, ჩაგვრა, იგივე ბულინგი, აქ ასევე იგულისხმება ცივი იარაღის ტარება, ვთქვათ, სკოლიდან გაპარვის ფაქტები, ასევე გაკვეთილების ჩაშლა. მაგალითად 2015-16 სასწავლო წლებში მოსწავლეებს შორის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირების 2582 შედეგი დაფიქსირდა, ხოლო 2017-2018 სასწავლო წელს ამ მაჩვენებელმა 3673 ერთეული შეადგინა. მოგეხსენებათ, ეს არის ოფიციალური დასკვნა და ოფიციალურად დადასტურებული ფაქტი, ხოლო რეალობაში ცხადია გაცილებით უფრო მეტი იქნებოდა. ასევე მხოლოდ თბილისის 51 სკოლის მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ, ესე იგი, ერთი სასწავლო წლის განმავლობაში 140 ფაქტი დაფიქსირდა ძალადობისა მოსწავლეებს შორის. სკოლიდან გაპარვის 116 შემთხვევა არის დაფიქსირებული და გაკვეთილების ჩაშლის 153 შემთხვევა, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის სასწავლო დღეების თითქმის ნახევარი. იყო ფაქტობრივად ჩაშლილი. დიახ, და გაკვეთილების ჩაშლა ახსენეს ზურა და მინდა აქვე განმარტოთ, რომ გაკვეთილების ჩაშლის თქო თითოეული შემთხვევა არ გულისხმობს მხოლოდ შეწყვეტილ სასწავლო პროცესს. აქ საუბარია, თქვათ, პედაგოგსა და კლას პედაგოგსა და მოსწავლეებს შორის არსებულ დაძაბულ ურთიერთობებზე, კონფლიქტურ სიტუაციებზე, რაც თავისთავად აუარესებს იმ უსაფრთხო კლიმატს, რაც უნდა იყოს წესით სკოლებში. და საბოლოო ჯამში ყოველივე ამ დაგროვილმა ბევრი დროის განმავლობაში დაგროვილმა პრობლემამ საერთო ასახვა ჰპოვა იმ ინციდენტზე, რაც ხორავას ქუჩის ტრაგედიის სახელით არის ცნობილი. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართლაც საგანგაშოა სტატისტიკა, რომელიც ახლა მოვისმინეთ. განათლების მკვლევარი რეზო აფხაზავა შემოგვიერთდება ახლა სტუდიაში. აქვე გეტყვით, ვიდრე კომისია დასკვნას დადებდა, რომ ის ერთ ნაწილს ახლა მაყურებელი გაეცნო. განათლების სპეციალისტებთან გაიარა კონსულტაცია, მათ შორის იყო ბატონი რეზოც. მოგესალმებით. მოგესალმებისა. მოგესალმებით ბატონო რეზო. ის რომ საჯარო სკოლებში პრობლემებია, ბულინგის, ჩხუბების, ზოგადად უსაფრთხოების კუთხით, ეს პრინციპში ყველამ ვიცით, ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ, თუნდაც ახალ დამცველთა, რომელს დასკვნა დადო, დარგის სპეციალისტებთან, ასევე კომპეტენტურ პირებთან, თუმცა ფაქტია, პრობლემა არ გამოსწორებულა, მივიღეთ ის მძიმე შედეგი, ორი მოზარდის მკვლელობა. თქვენ ეთანხმებით კომისიის დასკვნას, რომ ეს პრობლემა სისტემურია, ვაკონკრეტებ საუბრობთ უსაფრთხოების ნაწილზე? ზოგადად ეს კონკრეტული შემთხვევა რომ მიუთითებს ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებზე, ეს ფაქტია, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ, საუბედუროდ ეს ამბავი სიკვდილით დამთავრდა და ამიტომ გახდა ასეთი რეზონანსული, თორე ჩვენ ვიცით, რომ და ბევრი კვლევა გვეუბნება ამას, რომ დღეს ბულინგი სკოლაში არის სერიოზული პრობლემა და ძალიან ბევრი მოსწავლისთვის ფაქტიურად ჯოჯოხეთად არის ქცეული სკოლაში სიარული და არის ძალიან მძიმე დამოკიდებულებები მოსწავლეებს შორის და ამაზე რაც მეტი ყურადღება გამახვილდება და რაც მეტი ენერგია დაიხარჯება მათ შორის გადაწყვეტილების მიღების პირებისგან ამ პრობლემის მოგვარებაზე, მით უკეთესი იქნება ეს ამბავი. დიახ, ბატონ რეზო, რამდენად მასშტაბურია ეს პრობლემა? თქვენც აღნიშნეთ და ჩვენც ვთქვით, აქ საუბარია 51 საჯარო სკოლას და პირველ ექსპერიმენტულ სკოლაზე, თუმცა რომ ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, პარალელი გავალოთ, ეს დედაქალაქი ლიდერობს ამ კუთხით, თუ რეგიონშიც არის მსგავსი ვითარება, იმიტომ არაერთხელ გაგვიშუქებია მოზარდებს შორის პრობლემების ფაქტები, იყო სუიციდის შემთხვევები, რასაც უკავშირებენ ყოველ შემთხვევაში ბულინგს. როგორი საკითხია, იცით, ეს არის კომპლექსური, ამის გამომწვევი მიზეზების, როდესაც უკვე ესეთ სავალალო შედეგებამდე მივდივართ, ამას ერთი კონკრეტული გარემოება არ განაპირობებს, ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს ამაზე, მათ შორის სკოლის მასშტაბი, ხა ჩვენ ამ სკოლებში მაგალითად 2500-ზე მეტი მოსწავლე სწავლობს პირველშიც და 51-შიც, რაც ფაქტიურად დიდ კონტინგენტიან სკოლების პრობლემაა. იქ უკვე შეუძლებელი არის, რომ იქ რაღაცნაირად ეს მართო ამდენი ადამიანი, მით უმეტეს, რომ მოზარდი, რომელსაც ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება, მეტი ყურადღება ჭირდება, მისი პრობლემების შესახებ მეტი ინფორმაცია უნდა ქონდეთ მასწავლებლებს, ეს ბავშვები მეორე საკითხია კიდე მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორის ურთიერთობა, რასაც ახლა სხვა კვლევების გვაჩვენებს, რომ მაგალითად მასწავლებლები არ არიან
არიან დღეს მოსწავლეებისთვის სამწუხაროდ ავტორიტეტები და არ იხსნებიან მათთან და როდესაც მასწავლებელი არ არის, აი სწორედ ომბუდსმენის კვლევაში არის ეს, რომ როდესაც მასწავლებელი არ არის შენთვის ავტორიტეტი, მასთან რა თქმა უნდა არ იხსნები და პრობლემის შემთხვევაშიც ალტერნატიული ავტორიტეტების ჩარევით, ანუ ეს სივრცე ამ სივრცეს იკავებს სხვა ავტორიტეტები, რომლებიც რიგ შემთხვევებში არასწორ ხო, ესენი არიან და რომლებიც არ აგვარებენ, მერიქით აგვარებენ ბრჭყალებს. დიახ, თქვენ აქცენტი გააკეთეთ პედაგოგზე, მაგრამ მაინც სად არის ზუსტი რგოლი? ეს არის პედაგოგის სკოლა, ეთნოგრაფიაში განათლების სისტემა, ოჯახი. ეს არის, რა თქმა უნდა, კომპლექსურია, ვერ აიღებ ცალკე ერთ პრობლემას, ეს არის ზოგადად დღეს არსებული პრობლემების კომპლექსური ერთობა, ანუ ეს არის რომ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფაქტორია, როგორც თქვი, ეს არის კონტინგენტი სკოლის, მაღალ კონტინგენტიანი სკოლები, ეს არის მასწავლებლებთან ურთიერთობა, ეს არის ოჯახი და ის ზალადობრივი გარემო, რომელსაც ჩვენ გარშემო არის, ხო? რომ ჩვენ როდესაც ჩვენი შვილები უყურებენ ტელევიზიით მაგალითად, ხო, რომ ისეთი ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებაში არიან, ისინიც კი ზალადობას მიმართავენ ერთმანეთთან, ეს გარკვეული როლური მოდელი ხდება მათთვის და რაღაცა გარკვეულ შეიარაღებაზე იღებენ მე ასეთი ფორმით გარკვეული პრობლემის მოგვარებას, რასაც მივყავართ საბოლოო ჯამში, აი ამ მთლიან ერთიანობას მივყავართ იქამდე, რომ ასეთ შედეგებს ვიღებთ. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს უბედურება, რაც მოხდა კონკრეტულად ამ ხორავას ქუჩაზე, ეს მოკარი რეზონანსული, მაგრამ კიდე უნდა ძალიან ყველამ კარგად ვიცოდეთ, რომ ეს ბავშვი, ძალიან ბევრი ბავშვი დღეს სკოლაში ძალიან უბედურად გრძნობს თავს და ეს არ არის მარტო ჩაგრული ბავშვები, ანუ ჩაგვრელებიც არიან მსხვერპლები აი ამ ყველაფრის, რომ რა თქმა უნდა და ამას უნდა ძალიან, იმიტომ რომ მათი განვითარება და მათი კეთილდღეობა უნდა იყოს უპირველესი მიზანი და ამაზე უნდა ფიქრობდეს როგორც ცენტრალური ხელისუფლება, ისევე ადგილობრივი ხელისუფლებას და რავი, ყველა თითოეულ ჩვენთაგანი უნდა ფიქრობდეს. დიახ, თქვენ ახლა ზუსტად აღნიშნეთ და ჩვენ ამ სტუდიაში არაერთხელ გვისაუბრია იმაზე, რომ აი ყველა ამ რგოლის, თქვათ, მუშაობა ერთობლიობაში მოგცემს იმ შედეგს, რასაც ჩვენ, თქვათ, საუბრობთ და რაც გვინდა ალბათ რომ გქონდეს სკოლებში, თუმცა ისევ რომ დაუბრუნდეთ საპარლამენტო კომისიის დასკვნას და თუნდაც აი ამ ტრაგედიის მაგალითი გავიხსენოთ, ჩვენ გვახსოვს რომ სკოლის დირექტორის მოადგილემ თინათინყენიამ დაინახა, თქვათ, ეს ჯგუფი მოძრავი ბაქრაძის ქუჩის მიმართულებით, შეატყობინა მანდატურებს, რომლებმაც, თქვათ, იმ ეტაპზე ვერ აღმოაჩინეს კონფლიქტური სიტუაცია და ასევე ყურადღების მიღმა დარჩათ საპირფარეშოში 51 სკოლის საპირფარეშოში მომხდარი ინციდენტიც. როგორ ფიქრობთ, არ ვაღიარებთ ჩვენ რომ არის სკოლებში ეს პრობლემა თუ რატომ ხდება მაინც აი პედაგოგები ვერაც ცნობიერებენ მანდატურები თუ სად არის ის ასევე კვლევები გვეუბნება რომ ზალადობას ზალადობად მაგალითად ძალიან ბევრი რამეს არ მიიჩნევენ მაგალითად ჩვენი პედაგოგები და მიაჩნიათ რომ ეს ზალადობა არ არის. ასევე დამოკიდებულება ამის მიმართაც არის ის რომ აი ბავშვები განმავლობაში ყალიბდებოდა ეს დამოკიდებულება ხო რომ თქვა კაბის ჩამოქაჩვას რა მოხდა ეს არ არის ანუ ის სასკოლო კლიმატი თითოეულ სკოლაში ხა არა კონკრეტულად არა მარტო ამაში ანუ უნდა იყოს ისეთ დაცლილი ზალადობისგან და უნდა იყოს აგებული ურთიერთობებზე მეტი აქტივობები უნდა ქონდეთ ბავშვებს საერთო როდესაც ერთმანეთზე ზრუნვას ისწავლიან და ასე შემდეგ. ეხლა ასეთ ტიპის სკოლებში არის ძირითადად გაუცხოება ამ ბავშვებს შორის, იმიტომ რომ რაღაცა ეს მთელი გაკვეთილების მანძილზე დაგროვილი ეს ენერგია ფაქტიურად რაღაცა პატარა დროის მონაკვეთში უცებ უნდა გამოვარდნენ ეს ენერგია, იქ დახარჯონ და რეალურად იქ ძალიან რთული მდგომარეობაა მოკლედ ამ მიმართულებით და ასევე არ არის ბევრი საშუალება იმისთვის რომ ბავშვებმა რომლებსაც სურვილია იმ ბავშვებმა რომელსაც ლიდერობისკენ აქვს მიდრეკილება სწორად მიმართონ, სწორი მიმართულებით მიმართონ ეს თავიანთი. თქვენ ფიქრობთ, რომ თვითონ პედაგოგების მიერ არ არის ეს პრობლემა სათანადოდ შეფასებული და მათ შორის პედაგოგების მხრიდანაც არ არის სათანადოდ, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამას გარკვეული კომპეტენციები ჭირდება, ეხა ახლებური მიდგომები და მეორე საკითხი ის არის, რომ პედაგოგების ანუ დატვირთვაც არის რაღაცნაირი ისეთი გადატვირთულობა პედაგოგების, აი მაგალითად დამრიგებლები, რომლებიც კლასის დამრიგებლები არიან და ამავდროულად კიდე 18-20 საათს ატარებენ გაკვეთილს, ანუ იმ ბავშვებთან ფაქტიურად შეხება არ აქვს. და როდესაც შენ არიცი თითოეულ შენ მოსწავლეს რა უჭირს, რა უხინს, რა ურთიერთობები აქვს ერთმანეთს, ოჯახში რა პრობლემები აქვს, ამის შესახებ სრულად უნდა ქონდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ცალკე აღებული სკოლა ვერაფერს ვერ მოაგვარებს, მაგალითად ოჯახთან კოოპერაციას. დიახ, ზუსტად ოჯახთან დაკავშირებით იმდრე მეკითხა, იმიტომ რომ მასწავლებლები ხშირად ამბობენ, რომ მოსწავლე ატარებს სკოლაში 8 საათს, დანარჩენი არის ოჯახში. და ბევრ რაღაცაში მას სკოლა ვერ
შეეხიდება, როდესაც დედა და მამა მთავარი ავტორიტეტები, ოჯახი ზოგადად ეუბნება და აგულიანებს სხვადასხვა რაღაცაში. თავი არ დაიჩაგრო, თავი არ დააჩაგრინო და მსგავსი რაღაცები. ოჯახთან დაკავშირებით ყველა რაღაცნაირად შემოვლით გზებს ამბობს, რომ ოჯახიც მნიშვნელოვანია და კონკრეტულად თქვენ რა რეკომენდაცია შეგიძლიათ სათხილად გამოსავალს ამ ცით რა არის ეს ცალსახარ გადაბრალება რომ ოჯახში ხდება ეს ამბავი და ჩვენ არაფერ შუაში ვარ სკოლის და ოჯახის ცალსახე აღება თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცეში ანუ ჩვენ ვერანაირ საგანმანათლებლო ამოცანას ვერ მივახცევთ თუ არ თანამშრომლობს სკოლა და ოჯახი ანუ თანამედროვე სისტემის სკოლის და ოჯახის თანამშრომლობა არის გადამწყვეტი და უმნიშვნელოვანესი როდესაც მასწავლებელი არ მშობელს დაწყებითი კლასებიდან არ აქვს ინტენსიური კომუნიკაცია არ თანხმდებიან იმ წესებზე რომლებიც ერთი და იგივე იქნება სკოლაში და ოჯახში არსებობს რაღაცა ესეთი უნივერსალური არ ვიცი რაღაც საერთაშორისო სტანდარტები აი როგორ რა ეტაპზე უნდა მოხდეს აი ამ ორი რგოლის შეთამაშება და შეთანხმებული მუშაობა ყველა თვითონ ქალაქებში სხვადასხვანაირი რეგიონებში სხვადასხვანაირი და ამიტომაც არის განსხვავებები გარკვეულწილად პრობლემები კი რა თქმა უნდა ეს უნდა ანუ არ არსებობს ეტაპი როდესაც ეს უნდა ან გააქტიურდეს ან ეს უნდა იყოს საბავშვო ბაღიდან უნდა დაიწყოს კი უნდა იყოს სულ მშობლის ჩართულობა მშობელთა პედაგოგიზაცია ეს არის სკოლის და სახელმწიფოს უპირველესი მოვალეობა იმიტომ რომ მაშინ ჩვენ ეს არის ანუ შედეგი მიიღწევა მარტო ამათი თანამშრომლობით ნაწილი რომ ამოვიღოთ ერთი ნაწილიც რომ მოვაგოთ უკვე იმ შედეგზე ვერ გავდივართ და გამოდისოთ ყველა ხარჯავთ ამდენ ენერგიას ხო ანუ სახელმწიფო სკოლის მასწავლებლის უპირველესი ერთ-ერთი უპირველესი მათ შორის ის რასაც აკეთებს იმასთან ერთად უნიშნელოვანესი ფუნქცია არის მშობლებთან მეტი ურთიერთობა გქონდეს და მეორე მხრივ ამ მშობლებას უნდა გამოიბერტონ ცოტა ყურები და არ არის ისე რომ მიიყვანო მიაბარონ ეს ბავშვი დღეს როგორც არის და რაც მე თავს გადაიხდიან და რაც მე დროს გაატარებს სკოლაში და ისე რომ არც მოიკითხავენ რა ხდება იქა და ასე შემდეგ მარტო შეიძლება მესიჯით ნიშანი მოუვიდეს ეს არ არის სწორი დამოკიდებულება იმიტომ რომ ყველა კვლევა აჩვენებს რომ რაც მეტად არის მშობელი ჩართული მშობლები რაც მეტად არიან ჩართულები მით უფრო მაღალ შედეგებზე გადის არა მარტო ქცევის თვალსაზრისით არამედ ხო და აი ახლა თქვენაც რაც ჩამოყვანთ ესე იგი ხო ეს ყველა უარყოფით მხარეები ძირითადად ამათ ფონზე უნდა არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც რომ ორივე სკოლის დირექტორი კვლავ ადგილზეა და მათ არ მიუღიათ გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების შესახებ. ხო, იცით არა, ერთ-ერთი დირექტორი აი პირველი ექსპერიმენტალური დირექტორი უკვე წამოვიდა სკოლიდან. მეორე სკოლის შესახებ სიმართლე გითხრათ არ ვიცი ზუსტად. მე მგონი კი არა, ნუ თავის ისევ პოზიციას იკავებს. იცით რა არის, აი ეს სამართლებრივ ჭრილში უნდა იქნეს განხეული, რამდენად დგება ეს პასუხისმგებლობა და სამართლებრივად უნდა იქნეს და მეორე საკითხია მორალური პასუხისმგებლობა, ეს უკვე იმ ადამიანების სუბიექტური გადასაწყვეტია და ამაში ახლა ჩვენ გარედან ვერ ჩავერევით. მეორე საკითხია დირექტორებსაც თავის გაჭირვება აქვს ნამდვილად, იმიტომ რომ დღეს საქართველოს დირექტორები არიან დაცლილები უფლებებისგან და აქვს მარტო ამოვალეობები, მათ რეალურად არ შეუძლიათ თავიანთ სკოლაში მაგალითად ადამიანური რესურსების მართვა ისე როგორც მათ მიაჩნიათ სწორად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს რაღაცა ფორმალური დირექტორები რომლებიც კლიმატს ვერ ცვლიან სკოლაში და მხოლოდ რაღაცებზე არიან პასუხისმგებლები რომ ცოცხების სწორად იყიდონ და ისინი რა ქვია ცარცი და ხო სარეცხი რაღაცა სანიტარული საშუალებები და იქ არიან გაფაციცებული რომ ტენდერში რამე არ შეეშაო და ასე შემდეგ და სასწავლო პროცესი აქეთ მიდის ამიტომ ჩვენ უნდა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ის რომ სკოლის დირექტორები გავაძლიეროთ აღჭურვოთ რა თქმა უნდა აღჭურვოთ უნდა იმ ინსტრუმენტები და ძალაუფლებით რომ რეალურად ცვლილებების მოხდენა შეეძლოს ამ ადამიანს და მერეც უნდა მოთხოვოთ კიდე ამის შემდეგ უნდა ძალიან სწორადაც უნდა მოთხოვოთ პასუხი და ისიც იქნება პასუხისმგებელი იმ სკოლაზე დღეს ძალიან რთული არის ამის გაკეთება იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ამ ადამიანებს ბერკეტების გარეშე ვამყოფებთ ეხლა ინსტრუმენტებს არ ვაძლევთ ხელში და ვეუბნებით რომ რაღაცა გააკეთონ და რაღაცები რომ არ გამოდის მე ისე მხედრდებათ მაგრამ საუბრობთ პრობლემის მოგვარების გზაზე ვინ როდის და როგორ უნდა გამოასწოროს ეს პრობლემები განათლების სამინისტროს დაანონს რეფორმები და ჩამოვთვლი რამდენიმეს მეტალურ დეტექტორით შემოწმება მოხდება გაძლიერდება ვიდეო დათვალიერება მოთხოვნები იზრდება მანდატური სამსახურის თანამშრომლების მიმართ ფსიქოლოგიური სამსახური გაძლიერდება და მშობელთა ჩართულობა განხორციელდება რაც ჩვენ ვისაუბრეთ ეს ყველაფერი შეცვლის იმ რიცხვს რაზეც ჩემო კოლეგებმა ცოტა ხნის წინ ისაუბრეს კი ბატონო ეს
არის რამდენიმე ვარა ეს ერთი რეაგირების მექანიზმები არის და პრევენციის მექანიზმები. ჩვენ უნდა რეაგირების მექანიზმებიც უნდა არსებობდეს, კონტროლის მექანიზმებიც უნდა არსებობდეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თანამიმდევრულად ჩვენ ვიზრუნოთ იმაზე სკოლების გაძლიერებაზე, სასკოლო კლიმატის განვითარებაზე. მე ვიცი რომ განათლების სამინისტროში ამ ეტაპზე ამ მიმართულებით ფიქრობდნენ, მანამდეც იყო ძალადობის საწინააღმდეგო რაღაც გარკვეული სტრატეგიები, რომლებიც ითვალისწინებდა მათ შორის კიდევ სპორტულ აქტივობებს და სხვას, მაგრამ ძალიან ფაქტია შედეგი არ გვაქვს. თუ გადავხედავთ ამ სტატისტიკას, რაზეც ცოტა შედეგი ერთი მხრივ არ გვაქვს, მეორე მხრივ ჩვენ არ ვიცით მაგალითად რამდენი რაღაცის პრევენცია მოხდა, ხო? იმითი რომ მაგალითად სიტყვაზე მანდატურმა რაღაც რეაგირება მოახდინა და როგორც ვიცით, არ აღიარეთ. მაგრამ რეალურად დღეს ეს საკმარისი არ არის, ეს არის ამაზე ყველანი თანხმდებით და ძალიან ფორსირებულად ჭირდება ამ მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უნდა მასშტაბლებლების გავაძლიეროთ, ხო, მაგრამ მეტალო დეტექტორი მაგ ამბავს არ უშველის, ხო? რაც უფრო იმას რაღაცა კონტროლის მექანიზმი, ამ კონტროლის შემოვლით გზებსაც გადამზადებაზე გაქვთ ალბათ, ხო? გადამზადება, მათ შორის ახალი მასშტაბლებლებით გაძლიერება, ანუ მასშტაბლებთა კორპუსის გაძლიერება და ძალიან მნიშვნელოვანია ხალხო, ერთი რაღაცა მე შენ რომ მოსწავლე ხარ, შენ და შენ მასშტაბლებელს შორის არ იყოს უბსკული. არ იყოს უბსკული შენს და შენს მასწავლებელს შორის. შენ და არ იყოს თქვენ ერთი სამი თაობით განსხვავებული ადამიანები, მაგალითად, რომლებიც საერთო ენასაც ვეღარ ნახულობთ, ხო? იმიტომ რომ ეს თანამედროვე სამყარო მალე ძალიან ჩქარა ვითარდება და ამ ბავშვებს უკვე აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულებები, ღირებულებები, ქცევის წესები და ასე შემდეგ აქვს, რომელიც აბსოლუტურად გაუგებარია შეიძლება უკვე ჩვენთვისაც. თუმცა პედაგოგების პრობლემა ალბათ იქიდანაც მომდინარეობს, რომ მათ არ აქვთ საკმარისი დაფასება, მათ არ აქვთ საკმარისი мотиваცია იმისთვის რომ ხელფასების სახით თუნდაც იმისთვის რომ იყოს მათთვის ეს სტატუსი საპატივსაცემო იმ გრძნობდეს თავს დაფასებულად რომ არის სკოლის პედაგოგი ესეც არის ხო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ჟღერს მაგრამ ნუ რეალურად ყველა პრობლემის ბოლომდე რომ მივალთ იქ არის დაფინანსება მაინც მივდივართ ფულთან თუ არ იქნება განათლებაში დღეს საქართველოს ჩადებული შესაბამისი ინვესტიცია და რესურსი და ეს რესურსი არ იქნება ხეირიანად გამოყენებული ხალხის იმ სკოლების და სახელმწიფოს მიერ ამ შემთხვევაში ჩვენ არაფერი არ გვექნება. ანუ რეალურად ჩვენ ვერაფერს ვერ შევსრულებთ, ვერც ამ მასწავლებლებს გავაძლიერებთ, ვერც იმ რეალურად იმ გარემოს შევქმნით, იმიტომ რომ აქტივობებისთვის, მაგალითად, სკოლას არ აქვს კლასგარეში აქტივობებისთვის ფული, ვერ მიყავს ეს ბავშვები ექსკურსიაზე, ესენი ერთმანეთთან ვერ ურთიერთობენ, ერთმანეთს ხედავენ მარტო ასე გაგიჟებულები, ხო, და ერეფანში ეტაკებიან მარტო ერთმანეთს და ბავშვები ერთმანეთს ფაქტობრივად არ იცნობენ და ასეთ გარემოში რაღაც წესების ჩამოყალიბება, რაღაცა ტრადიციები სკოლაში და ასე შემდეგ არ ხდება სამწუხაროდ. ჩვენს შეკითხვებს განათლების მკვლევარი რეზო აფხაზავა პასუხობდა და ველოდებით რა თქმა უნდა როგორ განვითარდება მოვლენები ამ თემის გარშემო წარმატებულ დღეს გისურვებთ რეკომენდაციები ჩვენს ეთერში კი როგორც ოპოზიციის ისე მმართველი გუნდის დასკვნაც გასაჯაროდება დღეს და გვეცოდინება უკვე დეტალები